აჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის შენობის რეკონსტრუქცია დასრულდა, რეაბილიტირებულია საკონცერტო დარბაზის სცენა, დამონტაჟებულია ახალი განათებები და გათბობის სისტემა. მოწყობილია გასახდელები შენობაში, განთავსდა მუზეუმიც, სადაც გამოფენილია ანსამბლის ფოტომასალა, რომელსაც ანსამბლის ლეგენდარული წევრები წლების განმავლობაში ატარებდნენ. შენობის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 740,000 ლარი დაიხარჯა. სამუშაოები 5 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა აჭარის სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი. აღნიშნულ შენობაში 1992 წლიდან მოღვაწეობს. განახლებული შენობა დღეს მოწვეულ სტუმრებთან ერთად საზეიმოდ გახსნეს რეგიონის აღმასრულებელმა და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებმა. განახლდა საკონცერტო დარბაზი, რა ვთავარია. განახლდა სცენა, გაფართოვდა სცენა. არ ქონდა ორი მხრიდან კულისა სცენას. ეხლა უკვე ორივე მხრიდან აკულისა. გაკეთა ახალი განათება გახმოვანების აპარატურა, რომელიც 350,000 ლარი დაშდა. ის რომ კონდეს პირობა გათბობით ყველაფრით, რომ მოცეკვეებს შეძლოს ნორმალურად შეასრულოს ის დანაპირის ფუნქციები, რაც მათ ეკიცრებათ სცენაზე გამოსვლის დროს. მე ვთვლი, რომ შენობა, რომელიც გარკვეულწილად პროფილურიც არის, იქნება ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საქართველოში. არამარტო სცენით, რომელიც სრული რეკონსტრუქცია ჩატარდა, მისი განათების სისტემა და გახმოვანების სისტემა დარბაზი, არამედ მცირე ინფრასტრუქტურითაც, რაც ბუნებრივია ყველაზე სასიამოვნო იქნება ჩვენი შემსრულებლებისათვის, როგორც მოცეკვავებისათვის, ასევე მომხრულებისათვის. აჭარა სუპორტის გამოირჩეოდა თავის საშემსრულებლო ხელოვნებით. განებრებული ყავართ აჭარას ძალიან დიდი მანძილზე, ხის მანძილზე, თავის სოლისტები, თავის ვარშულავებით, და სულ არ მიკვირს, რომ ესეთია დღესაც აჭარის სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი.